20 წელი გავიდა გიორგი სანაიას მკვლელობიდან. Მის დაბადების დღეზე გუშინ წინ, როდესაც გიორგი ისევ 26 წლის გახდა, მის ძმას ჟურნალისტური საქმიანობის გამო თავს დაესხნენ. ხელისუფლებისგან შეგულიანებული 30 წელს ზემოთ ეგრეთ წოდებული ბავშვები წყნეთის ქუჩიდან. Ფიზიკურად გაუსწორდნენ ჟურნალისტს წლინახევრის შვილთან და ცოლთან ერთად. Განსხვავებულის, არასასურველის, ვიღაცისთვის არამოსაწონის დევნას წინ დიდი მიზეზი აქვს. ხელისუფლების წახალისება, მეტიც. ხელისუფლების მხრიდან ჩვენი ჟურნალისტების მუდმივი მარგინალიზაცია. Ყველა ხერხითა და რესურსით, რაც მათ ხელშია. Არა ჯანსაღი კრიტიკა და მიზან მიმართული პროპაგანდა ჩვენს მიმართ, ჩვენივე კოლეგების ხელით, სახელისუფლებო მედია პლატფორმებიდან. Უფრო ადრე, სანამ ვახო სანაიას თავს დაესხმებოდნენ, ღარიბაშვილმა გიჟები გვეძახა. Როდესაც ქცემენ და ვახოზე თავდასხმა სამწუხაროდ პირველი არაა უხარიათ. Არც სასამართლოა მკაცრი, ობიექტური ჩვენზე თავდამსხმელების საქმეების განხილვისას. Როდესაც ქცემენ პარტაქტივი თუ რადიკალური ჯგუფები, მათ მხარეს დგას სახელმწიფო მანქანა. Სამწუხაროა, მაგრამ რას ვიზამთ, ვიქნებით გიჟები, ბატონო პრემიერო. Გიჟები, რომლებიც მაინც იტყვიან სიმართლეს, რომელიც შესაძლოა თქვენ არ მოგწონთ ან თქვენ უფროს მილიარდებს. Ვახო სანაიაზე თავდამსხმელები სასამართლომ პატიმრობაში დატოვა. Მათ სამი მუხლით ედებათ ბრალი: პროფესიული ნიშნით დევნა, ძალადობა, ჯგუფურად და სიცოცხლის მოსპობის მუქარა. Არც ერთი ჟურნალისტი თავდასხმას არ აღიარებს. მეტიც, მათი გარემოცვა გვეუბნება, რომ ვახო სანაია წაიქცა და ახლა ტყუის და ეზოში საგუნდაოდ ჩასულ ბავშვებს საქმეს უკერავს. Ვინ არიან ბრალდებულები, ვინ არის მათი ზურგი და გარემოცვა, ამას ვრცლად რეპორტაჟში ნახავთ. Არ შემიძლია არ გამოვეხმაურო ვახო სანაიას ცემის შემდეგ გაკეთებულ საჯარო განცხადებებს ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან. ქალბატონმა პრეზიდენტმა საერთოდ არ ახსენა ჟურნალისტი ან ვახო სანაია. ვერც კი გაიგებდი, რას გულისხმობდა Facebook განცხადებაში. ქართული ოცნების ფრაქციის თავმჯდომარე ვერ დარწმუნდა, რომ სანაია პროფესიული საქმიანობის გამო სცემეს. ვიღაცა დეპუტატი ამბობს, რომ ძალადობა კი არ ვარგა, მაგრამო არა და ეს ყველაფერი ბუმერანგივით გვიბრუნდება უკან, მათ შორის თქვენ, ბატონო მამუკა. Ვთქვათ, ვიცნობთ რა არის. Ანუ მაინტერესებს, ნათესავი არის ვაჟასი? დაიცარა შემიშვიოთ ამასაზე. Შეგიძლიათ რომ მითხრათ. გიორგი გიგაურის იგივე ჯიჯას შესახებ ფორმულას მიერ დასმულმა შეკითხვებმა ბრალდებულების მეგობრებიდან ნათესავები გააღიზიანა. Არ დაუმალავთ, რომ წყნეთის ქუჩის სამეზობლო ჯიჯას კარგად იცნობს. Არ გვარყოფენ არც ბრალდებულ გიგაურთან მის ნათესავობას, თუმცა მათი ურთიერთობის და საქმიანობის დეტალებზე ლაპარაკი არ სურთ. ფაქტები ასეთია. ფორმულას ტელეწამყვან ვახო სანაიაზე მომხდარ თავდასხმაში ბრალდებული 28 წლის ვაჟა გიგაური და მისი ნათესავი კორცხელის საქმის ერთ-ერთი მთავარი ფიგურანტი გიორგი გიგაური ოფიციალური დოკუმენტების მიხედვით წყნეთის ქუჩის 14 ნომერში ერთ ბინაში ცხოვრობენ. მომხდარის შემდეგ ჯიჯას ფაქტობრივ მისამართზე ვერ მივაგენით. გიგაურების კარი მედიისთვის დაკეტილია. არ პასუხობს არც ზარებს. სამეზობლო კი დუმს. Რა მნიშვნელობა აქვს? Ნათესავობა რა შეშია კანონის წინაშე, ხო? Და როგორი ნათესავია? მის ბინაში ჩაწერილი და ამიტომ მაინდა ჩაწერა და ბინარი ჩაწერილი. Რომელი არხი ნამზადდება? Telekompanie Formula. Ეგ არ მესმის, არ ვიცი რომელი არხი ბავშვი. Აქვს მნიშვნელობა თქვენთვის? ნელა, რასაკე. ვინ მიაყენა დაზიანებები? არ ვიცი, გენ მიაყენა. ვინ გითხათ რომ მიაყენა? აი იმათ აქვს ვიყენა. ეკნები მან მიაყენა დაზიანება, რა ვიცი. Зато იმას არა. ტვინი შერყევა აქვს. აქნება ამათაც აქვს ტვინი შერყევა. წყნეთის ქუჩის ესუბანი ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდენტის გეგა გეგეშიძის უბნის სახელითაა ცნობილი. აღმოჩნდა, რომ ბრალდებულები მისი კორპუსის მეზობლები არიან. უფრო მეტიც, ბრალდებული გიგაური მისი ბიძაშვილია. გეგა გეგეშიძე ქართულ ოცნებასთან დაახლოებული ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი სპორტსმენია. მისი გვარიც არაერთ გახმაურებულ საქმეს უკავშირდება, მათ შორის კორცხელის. ის იყო ბრალდებული სტატუსით დაკავებული ევროპის ჩემპიონ ზურად ათუნაშვილზე ძალადობის და ცემის გამო. ნათესავის დაჭერას გეგეშიძე ჯერ არ გამოხმაურებია ჭიდაობის ფედერაციაში. განგვიცხადეს, რომ ის საქართველოში არ იმყოფება. გაკვირებულია დედამისი, რომ ვიძინებდიო, მითხრათ ჩავალ საგუნდაოთო. მაგას ახეზე არაფერი არ ეტყობა, ცემის და იმის და ეხლა ისე როგორ ცემეს არაფერი არ ეტყობა. ამ პირველი კომენტარის შემდეგ მედიასთან აღარ ჩნდება აღარც გეგა გეგეშიძის დედა. მისი თქმით საგუნდაოდ ჩასული 28 წლის ბრალდებული ვაჟა გიგაური მისი ძმისშვილია. 33 წლის გიორგი სახელაშვილი და სულიკო საყევარაშვილი კი მეზობლები.
ესენი რო ციხეში ჩასხდებიან და პასუხს აგებენ, ეს ერთი საკითხია და აქ საერთოდ არც გაიფიქროს ხელისუფლებამ რაიმე სხვა ნაბიჯის გადადგმა. მაგრამ აი ამ არარაობებს რომ მისცეს გასაქანი, ეს არის ამ სახელმწიფოს ტრაგედია, რომლებიც ფიქრობენ რომ აი ხელისუფლების მხარდამჭერით სარგებლობენ და ფიქრობენ რომ რაღაც გარანტიები აქვთ. აი ეს უნდა დავასრულოთ აუცილებლად. დაზარალებული ჟურნალისტისთვის ბრალდებულების პოლიტიკური გემოვნება და თავდასხმის მოტივი ეჭვგარეშია. რადგან ტელეწამყვანის ჟურნალისტური საქმიანობა და კრიტიკული ტონი, რომ ბრალდებულებს არ მოსწონთ, ეს პირდაპირ უთხრეს. ამას ვახო სანაიას ცოლიც ადასტურებს, რომელიც შემთხვევის ადგილზე წლინახევრის სანისთან ერთად იმყოფებოდა. ისინი თურქეთიდან ბრუნდებოდნენ, სადაც ბავშვი სამკურნალოდ ყავდათ წაყვანილი. იქ რომ არ ყოფილიყო ეს სამაშველო ბრიგადა, მე არ ვიცი რა მოხდებოდა, იმიტომ რომ ჩვენ სამი ქალი და ბავშვი ვიყავით და ნუ ჩვენ ორი ქალი სამ თვალკაც უბრალოდ ვერ მოვერეოდით. რეპლიკები იყო, რომ შენ არასწორო, არასწორ მხარეს მყოფო, ასე ვთქვათ. პოლიციასაც კი ასე ელაპარაკებოდა. პოლიციელ უთხრა, რომ ძველბიჭურად, ნუ მელაპარაკები, მე პოლიციელი ვარ. საერთოდ არ აინტერესებდა ეს, იმიტომ რომ ფიქრობს, რომ აი ბოდიში და იმ სასტავშია, რომელიც ყველაფერს მოუგვარებს. არც ერთი დაკავებული ბრალს არ აღიარებს. ძალადობის პროფესიული საქმიანობის გამო დევნის და მუქარის მუხლებით ბრალდებულებს სასამართლომ გუშინ საპატიმრო აღკვეთი ღონისძიება შეუფარდა. ადვოკატები ირწმუნებიან, რომ ტვინის შერყება და სხვა დაზიანებები ჟურნალისტმა სავარაუდოდ ყინულზე დაცემის დროს მიიღო. ბრალდებულებს პროცესზე დუმილი არ დაურღვევიათ. არ ვიძახე რა ხო ტყუის. ერთი წუთი არ ვიძახე მაგას, მაგრამ მე გამოდივარ იქიდან, რასაც ბრალდებულები ძახია. შეიძლება ეს დაზიანება განსხვადროს არის მიყანო. ეხლა მე არ ვიძახი იმას, უბრალოდ მე გაგიმარტავთ, რომ ფაქტი ეს არ არის. ფაქტი არის უკვე, როცა რომ დაიდება ექსპერტიზის დასკვნა, როცა რომ იტყვის, აი ნამდვილად ეს ესეა. საღამო მშვიდობისა. მე ჟურნალისტი ელისო ჯარიაშვილი მარტო ვიწყებს საინფორმაციო გამოშვებას. ტელეკომპანია ფორმულას მთავარი საინფორმაციო გამოშვება ეთერში ვახო სანაიას გარეშე გადის. გამოჯანმრთელებამდე ის საქმიანობას ვერ უბრუნდება. მესამე დღეა მედია ანალიტიკოსები, უფლებადამცველები, სამოქალაქო სექტორის სხვა წარმომადგენლები ხელისუფლებას უთითებენ, რომ ამაზე პასუხისმგებელი ის არის. ქეთევან მსხილაძე შიშობს, რომ პოლიტიკური ელიტის მიერ მისთვის მიუღებელი მედია საშუალებების ღია დევნა სახიფათო ეტაპზე გადავიდა, როდესაც საფრთხე თავისუფალი სიტყვის გარდა ჟურნალისტების და მათი ოჯახის წევრების სიცოცხლეს და ჯანმრთელობას ემუქრება. თუ ესე გაგრძელდა, შეიძლება მხოლოდ ცემით და ან სიტყვიერი შეურაცხყოფით არ შემოიფარგლოს ვინმე ფანატიკოსი. ეს არის მიზანმიმართული, მე ვფიქრობ, რომ მიზანმიმართულია. ამის მეორე მიზეზი არის გაუნათლებლობა ჩვენი პოლიტიკური ელიტის და ხელისუფლების, ამას თამამად ვამბობ, იმიტომ რომ მათ არ ესმით რა არის თავისუფალი სიტყვა, მათ არ ესმით რა არის განსხვავებული აზრი. ჩვენ ასეთი შემთხვევები გვახსენებს, ნამდვილად სად ვართ. თორემ რეალურად ამ საფრთხის წინაშე არა მარტო მედიის წარმომადგენლები დგანან, დგას პრაქტიკულად მთელი ქვეყანა ამ რაღაც პოლუსირებულ და გაყოფილ რეალობაში. მათ შორის სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებსაც ქუჩაში უთქვავთ რაღაცა, ვთქვათ, ამ სიტყვიერი შეურაცხყოფა მიუყენებიათ. ასე რომ მე ეს არ მიკვირს, უბრალოდ მიკვირს და ვფიქრობ სადამდე შეიძლება მივიდეს ეს ყველაფერი. ამ ფაქტმა ოცნების გუნდის ნაწილის ტრადიციული ტონი შეცვალა. ნაწილი კი კრიტიკულ მედიას კვლავ ჩვეული რიტორიკით ურჩევს მიზეზები მათსავე რეპორტაჟებსა და ტონში ეძებონ. არც ასე თქვა ჟურნალისტების მხრიდან გვაკლია სიძულვილის ენა. სიძულვილის ენა ხშირად თქვენი კოლეგებისგან რაც ისმის ისეთი უნდა, მაგრამ ჩვენ გვაქვს თმენის ვალდებულება და ვითმენ. ფორმულას ჟურნალისტზე ძალადობა დაგმო პრემიერმა, რომელიც წინა დღით კრიტიკულ მედიას თავს საპარლამენტო ტრიბუნიდან ესხმოდა. დაგმო თბილისის მერმაც, რომელიც რამდენიმე თვის წინ სამ ტელეკომპანიას სიმართლის მუშტით დაემუქრა და მათ გადაცემებს უძღვნის. პოლიტიკურის გარდა მედიის წინააღმდეგ მოძღვრავს მრევლს ეკლესიის ელიტაც. ფორმულას ტელეწამყვანსა და მის ოჯახზე თავდასხმის შემდეგ სხალთის ეპისკოპოსმა სულიერი შვილები პირდაპირ ამბიონიდან დაარიგა. თავარი არხი რო ქვია, ტელე პირველი და ფორმულა. და კიდე ზოგიერთები, ხო, აი ეს. რა ქვია, ეს არის სატანის მიკროფონი რა. დიდი ხანია დედაქალაქის გადაცემა სიმართლის მუშტი ეთერში, დედაქალაქის მერის გადაცემა სიმართლის მუშტი ეთერში არ ყოფილა, დავიტოვოთ იმედი, რომ აღარც დაბრუნდება. Facebook ეთერში გადიოდა ის ამ გადაცემით.
ჩვენ მედიისა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები მოუწოდებთ გადაწყვეტილების მიღებ უმაღლესი რანგის პირებს, საქართველოს პრემიერ-მინისტრს, პარლამენტის წევრებს, პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარეს. Უზრუნველყონ ჟურნალისტებზე თავდასხმის სწრაფი გამოძიება და საზოგადოების ინფორმირება. შეწყვიტონ მედიის წარმომადგენლების წინააღმდეგ წამოწყებული პოლიტიკურად მოტივირებული საქმეები. შეწყვიტონ აგრესიული რიტორიკა და სიძულვილის წახალისება მედიის წარმომადგენლების მიმართ. შეწყვიტონ კრიტიკული მედიის ბოიკოტი და აღადგინონ მედიასთან საქმიანი ურთიერთობის რეჟიმი. შეწყვიტონ კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის გამოყენება პოლიტიკური მიზნით. ფიქრობთ ამ მოთხოვნების შესრულება ხელშეუწყობს საზოგადოებაში პოლარიზაციის შემცირებას, განმუხტავს დაძაბულობას და გააუმჯობესებს მედია გარემოს. ესაა მანიფესტის ტექსტი, რომელსაც დღეს მედია ორგანიზაციებმა და ჟურნალისტებმა ხელი მოაწერეს. ვახო სანაიაზე მომზადებული რეპორტაჟის ავტორი ქეთი ნადიბაიძე შემოგვიერთდება ახლა ვაკიდან, იმ უბნიდან, სადაც ცხოვრობენ ბრალდებულები. ქეთი, მოდი მანიფესტზე კითხავ პირველ რიგში, შენ თუ მოაწერე ამ მანიფესტს, ხელი თუ მოასწარი გადატვირთული დღის გრაფიკის და რეჟიმის გამო ამ რეპორტაჟზე მუშაობას გულისხმობ და რას ამბობენ ჟურნალისტები გარდა იმისა, რაც მანიფესტის ტექსტი არის და რაც მე ამოვიკითხე? მანიფესტის ხელმომწერებს შორის მეცვა, რადგან ის არ ეხება ამ შემთხვევაში ჩემს ერთ კონკრეტულ კოლეგას, არამედ ეხება იმ ზოგად პრობლემას, საფრთხეს, რომლის წინაშეც აღმოჩნდა ჩვენი პროფესია და ჩემი კოლეგები. დღეს სიმბოლურად ტელეკომპანია ფორმულა სტუდიაში პირდაპირ ეთერში მოაწერეს ამ მანიფესტის ხელი პირველმა ხელმომწერებმა, სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებმა, სხვადასხვა მედია ორგანიზაციების წარმომადგენლებმა. მათი სათქმელი და გზავნილი არის კონკრეტული და ამ მანიფესტს აქვს კონკრეტული ადრესატებიც: საქართველოს პრემიერ-მინისტრს, ასევე მართულ პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარეს და საპარლამენტო უმრავლესობის დეპუტატებს მიმართეს. მათ რომ უნდა შეწდეს სიძულვილის ზენით ლაპარაკი მედიასთან, რომელიც ახალისებს ძალადობას მათ მიმართ, ასევე უნდა შეწდეს ბოიკოტი და აღდგეს თანამშრომლობა კრიტიკული მედიის წარმომადგენლებთან. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ წლებია კრიტიკული მედიის პირდაპირ ეთერებში, სტუდიებში არ მწყდარან მართველი პარტიის წარმომადგენლები. თუ კი ეს არ მოხდება, დღეს ფორმას პირდაპირ ეთერიდან განჟღერდა, რომ იმ კრიტიკულ ზღვრამდეა მისული მედიის დევნა ქვეყანაში, რომ უკვე საფრთხე ექმნება ამ პროფესიის წარმომადგენელთა ჯანმრთელობას და სიცოცხლეს. ისინი თუ დღეს პირდაპირი გაგებით, საკმაოდ მნიშვნელოვანი არის ის, რომ დღეს ყველამ ერთხმად თქვათ ის, რა პრობლემას უქმნის არა მხოლოდ მედიის საქმიანობას ის, რაც ჩამოთვალე მანიფესტის მოთხოვნები, არამედ რა პრობლემას უქმნის ეს ქართულ საზოგადოებას, თითოეულ ჩვენს მაყურებელს, თითოეულ არამაყურებელს ჩვენსაც, რომელიც დღეს საქართველოსში ცხოვრობს. ეს რა თქმა უნდა არის ხელისუფლების რიტორიკის ბრალი, რაც დღეს ხდება, მაგრამ ამავე დროს არის საზოგადოების გულგრილობის ბრალიც და აუცილებლად მინდა, რომ ამასაც ხაზი გაუსვათ, და სოლიდარობის ნაკლებობის ბრალიც. ყველას ხმარო ამოეღო მაშინ, როდესაც პირველი მსგავსი შემთხვევა მოხდა, ასეთი რამ რა თქმა უნდა შესაძლო აღარც განმეორებული. ხელისუფლების სამიზნე ჟურნალისტები ხდებიან მაშინ, როდესაც ხელისუფლება ცდილობს დაამყაროს ტოტალიტარული რეჟიმი ქვეყანაში, იმიტომ რომ ჟურნალისტები არიან მთავარი გამტარები თავისუფალი აზრის, რომელიც მიდის საზოგადოებამდე. ეს არის ფაქტობრივად მცდელობა იმისა, რომ მოახდინონ თქვენი გონების სტერილიზაცია და მოახდინონ თქვენი მენტალური მონობა. მიზეზი, რის გამოც ეს მანიფესტი შეიქმნა და ყველანი ვაწერთ ხელს, არის ის ძალიან მძიმე მდგომარეობა, რომელიც წლების მანძილზე იქმნებოდა მტრული გარემო მედიისთვის. ერთი დღის შედეგი არ არის ის, რაც ვახო სანაიას შემთხვევაში მოხდა. ეს არის მწყობრი სახელისუფლო პოლიტიკის და პროპაგანდის შედეგი. როდესაც ვაშუქებთ ძალადობრივ ჯგუფებს, ჰომოფობიურ ჯგუფებს, მათ იციან, რომ თუ ჟურნალისტისკენ გაიწევენ, თუ ჟურნალისტს ხელს მოუქნევენ, არ დაისჯებიან. არ ყოფილა ასეთი შემთხვევები, როდესაც ისინი დასჯილი იყვნენ, და შესაბამისად ძალიან ხშირად ყოველდღიურად ჩემი კოლეგები იღებენ მუშაობაში ხელის შეშლას. მედიის კრიტიკა საჭიროც არის, აუცილებელიც არის, მაგრამ როდესაც ეს კრიტიკა გადადის მედიის დემონიზებაში,
თავდასხმაში, საბოლოო ჯამში მივდივართ მე ისეთ სამწუხარო შედეგებამდე, როგორც არის უკვე ფიზიკური თავდასხმა ჟურნალისტზე. ამიტომ კი ბატონო, გვაკრიტიკეთ, მაგრამ შეეწყვიტეთ მედიის დემონიზება. ეს ბოლოს შემთხვევა იმდენად სხვაგვარი შინაარსის იყო და იმდენად სასტიკი იყო ამ შინაარსით, რომ ეს აჩვენებს თუ სად მივყავართ საბოლოო ჯამში სიძულვილს და ხელისუფლებას, რომელიც ერთი ხელით თქვათ წინასწარ პატიმრობაში უშჯვებს, დამნაშავეებს და წორმუხს უყენებს, ხო ესეც იშვიათი გამონაკლისია იურისტების განმოვისმინეს, რომ სწორი მუხლია ეხა წაყენებული, მეორე ხელით კვლავ აგრძელებს იმ რიტორიკას, რომელიც ახალისებს ძალადობას. თუ არ დაისვა ის კითხვები, რომლებიც ჩვენ ყველას გვაქვს აუდიტორიაში, თუ არ იქნა ადამიანი, რომელიც შეეცდება, რომ ხელისუფლება იყოს მასთან ანგარიშვალდებული, მაშინ ცხადია, ჩვენ აღარაფერი გვესაქმება განვითარებულ ქვეყნებს შორის. Manifestis ხელმომწერთა ერთ-ერთი მოთხოვნა არის, რომ მნიშვნელოვანია სრულფასოვანი და სწორი მიმართულებით, სწორი კვალიფიკაციით გამოძიება ყველა ასეთი შემთხვევის, რომლის ფიგურანტები არიან და მსხვერპლები არიან მედიის წარმომადგენლები. ახო სანაიას საქმის შემთხვევაშიც ისინი მოითხოვენ სრულფასოვან, ადეკვატურ გამოძიებას. ამ საქმის მემაყურებელს შევახსენებ, რომ საქმეზე ბრალდებული არის სამი პირი, რომლებიც ახლა წინასწარ პატიმრობაში იმყოფებიან. Მადლობა, ეს კეთი ნადიბაიძე იყო. ჩვენ ცხადია, მივადევნებთ ამ პროცესს თვალს და იმედი დავიტოვოთ, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები, კეთი დარწმუნებული ვარ შენს დამეთანხმები, შეელევიან სასათბურე პირობებს, საკუთარ მედია პლატფორმიდან გამოვლენ და გაიწყებენ ჩვენთან კონტაქტს და კითხვებს, რაც არ უნდა კრიტიკული და მიუღებელი იყოს მათთვის, უბრალოდ უპასუხებენ, პასუხს გასცემენ. არ ვიცი მეთანხმები თუ არა, ანუ ალბათ მეთანხმები შენ მივიღებ შენგან პასუხს და დაგემშვიდობებ. Მადლობა, მადლობა კეთი ნადიბაიძე. დაასრულე კეთი. Რა თქმა უნდა, გეთანხმები დათო, რომ მნიშვნელოვანი არის კომუნიკაცია აღდგეს და ის ბოიკოტის რეჟიმი მოიხსნას, რომელიც მართველი პარტიის წარმომადგენლებს აქვთ კრიტიკული მედიის მისამართით და მნიშვნელოვანია ეს, რომ თუნდაც ბოიკოტის პირობებში, როდესაც ჩვენ მუშაობთ გადაღებებზე, თუნდაც საკანონმდებლო ორგანოში წერტ საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლებს, აღარ ისმოდეს მათი მხრიდან შეურაცხმყოფელი მიმართვები და გამონათქვამები თუნდაც მედიის წარმომადგენლების მიმართ. მადლობა კეთინ ადიბაიძეს. Da, ubrundet.